რამდენიმე თვის წინ, როგორც იცით, ქუთაისის სამტრედიის გზაზე მომხდარ ავარიას მსხვერპლი მოხვა. შედეგად მორაგბე გიორგი ლომინაძე და მისი მეუღლე ნუცა გუნცაძე გადარჩნენ, თუმცა ორივე მათგანი მძიმე მდგომარეობაში იმყოფებოდა. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. ისინი ამჟამად თურქეთში იმყოფებიან და მკურნალობის კურს გადიან. Სწორედ მათ დასახმარებლად ამჯერად ქართველი დიზაინერები გაერთიანდნენ, რომლებმაც რუმში შოურუმი მოაწყვეს. ქართულმა დიზაინერებმა შოურუმი, სადაც გვაქვს სპეციალური ფასები, თილიანი შემოსული თანხა 100% გადაერიცხება სტამბულში, საავადმყოფოში, სადაც იმყოფებიან ნუცა და გიო. უნდა ჭირდებათ მკურნალობა, რეაბილიტაცია, რომელიც საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. და ნუცას და გიოს დასახმარებლად გავერთიანდით ქართველი დიზაინერები, ყველა ვეცადეთ, რომ შეგვეტანა ჩვენი წვლილი, ჩვენი კოსტიუმების სახით. გვინდა, რომ რაც შეიძლება მეტი გაყიდვა იყოს, იმიტომ რომ შემოვიდეს დასახმარებელი თანხა, რომელიც არის გადასარიცხი. ივენტზე არაერთმა ადამიანმა მოიყარა თავი, რომლებიც სწორედ ამ საქველმოქმედო მიზნით მოვიდნენ. მათ შორის ქართველი სელებრიტებიც იმყოფებოდნენ. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ნუცას და გიორგის ჩვენი მეგობრები არიან და ძალიან მიხარია, რომ ესეთი მაგარი მეგობრები ყავს ნუცას და გიორგის, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა იმდენი ისრომეს, რომ ნახევარზე მეტი თანხა უკვე შეგროვილია, ეს უკვე ძალიან მაგარია. მინდა მადლობა ვთქვა ყველა იმ ადამიანს, ვინც დაეხმარა, ვინც თითოლარი მაინც ჩარიცხა ამ კეთილი საქმისთვის. საღამოზე შემოსული თანხა გიორგის და ნუცას დასახმარებლად შეგროვდა, რომელიც მათ სარეაბილიტაციო პროცესს მოხმარდება.